ჩვენ ვიცით ნაყოფების სიმშვიდისა, წეგანაც საუბრობდით, რომ პატივს და შეურაცხყოფას ერთნაირად იღებს, მაგრამ ამას რომ მივახციოთ ჩვენ ვითანამშრომლოთ ღმერთთან, ამას შეიძლება გარკვეული გზა, რომ ეს ჩვენში რეალიზდეს, და ერთ გზა ერთ-ერთი არის ის, რომ ჩვენ აუცილებლად ჩვენ ცხოვრებაში მუდამ იქნებიან ადამიანები, რომლებიც ჩვენ თვლით თუ მართლა ესია, თუ უბრალოდ ჩვენ თვლით, ეხლა ამას მნიშვნელობა არა, გვაყენებენ შეურაცხყოფას და ჩვენ კიდე მათთვის ვლოცულობთ. როცა ჩვენი გული არ გვემორჩილება და ჩვენ გულს არ უნდა ასეთი ადამიანებისათვის ვლოცოთ, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის ჩვენი ვალდებულება. პირველი რეაქცია, სპონტანური რეაქცია ქრისტიანს, როცა მას შეურაცხყოფას აყენებენ, უსამართლოდ ექცევიან და ასე შემდეგ, პირველი სპონტანური რეაქცია თვალის დახამხამებასავით უნდა იყოს, რომ უფალს ავედრებ ამ ადამიანს, უფალო შეიწყალე, შეუნდე, მიუტევე, აცხონე და მისი ლოცვით კიდე მე მაცხონე და გადამარჩილე. ჩვენი გული ამას ეთანხმება თუ არ ეთანხმება, ხშირად არის ხოლმე ეს შეცდომა, ამაო აბა ჩემი გული ეგრე არ ფიქრობს, ხშირად გვითქვავს უკაცრავად, ცოტა ვულგარულად, მიგვიფურთხებია ნათლობის საიგულოების წინა აღთქმის, თქვათ, რეალიზება, რომ ფუ იეშმაკს რო ვამბობთ, აი იქიდან გამომდინარე გეუბნებით, მიფურთხებია ჩემი გულისათვის, როდესაც ის არ იზიარებს იმ პოზიციას, იმ სწავლებას, რასაც მე ქრისტესგან ვიგებ. ესეთი გული, ესეთ გულს მე არ უჯერებ არაფერს და დიდი ამბავი, რომ მას ეს არ სურს, რომ მაჭირობლისათვის ილოცოს. ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ გულზე მაღლა თუნდა დავდგეთ. ვინ არის ჩვენი გული? პოროტებით ახსავსე რაღაცა ორგანო, რომელიც მხოლოდ სიბინძურეს, ეგოის, ანგარებას შურს, სიძულვილს აფქვევს. ეს ვიცით ჩვენს სწავლება ქრისტიანული. ამიტომ ჩვენ მას ყურადღებას არ ვაქცევთ. პირიქით ბაიძულებთ, რომ ეს ყველაფერი უბედურება მისგან გამოვიდეს, განიწმინდოს, თორე თუ არ განიწმინდა ჩვენი გული, ჩვენ ღმერთს ვერასოდეს ვიხილავ, ესეც წმინდა წერილიდან უნდა ვიცოდეთ. სიმშვიდე ყოველგვარი განსაცდელის მადლობით და სიხარულით დათმენა. ეს ძალიან რთულია, რაც ახლა წავიკითხეთ, ამის აღსრულება. განსაცდელი შეიძლება გარკვეული მადლიერები დაითმინო, იმიტომ რომ იცი, რომ უფლისაგან წამალია, მაგრამ ეს სიხარულის რა მოგახსენოთ? სიხარული ძალიან ძნელია, მაგრამ მე ესე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ განსაცდელს მადლობით დავითმენთ, ანუ თუ ჩვენ ვაიძულებთ საკუთარ თავს, რომ განსაცდელის გამო უფალს მადლობა უთხრათ, აი ამის იძულების უნარი ადამიანს აქვს. აი შენ განსაცდელი გაქვს, მადლობა უფალო განსაცდელისათვის, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ ეს ჩემ სასხოვნებლად, შენ დაუშვი და ჩემთვის სასარგებლო იქნება. თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ, მერე უფალი გვაჩუქებს სახთო მადლს და ჩვენში შემოვა სიხარული. სიხარულით ახლა ხელოვნურად ვერ გაიხარებს საკუთარ თავს, მაგრამ სიხარული იქნება ერთგვარი ძღვენი იმ შრომისა, როდესაც ჩვენ მადლიერი ხარ განსაცდელისათვის და აიძულებ შენ თავს მადლობა უთხრა უფალს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, როცა ადამიანს ნების განსაცდელში აქვს მადლიერების და სიხარულის განცდა, ბუნებრივია, რომ სიმშვიდე ექნება, თავისთავად ცხადია. ეს ხო პირდაპირ მომული არის სიმშვიდე მადლიერებაზე და სიხარულზე. სიმშვიდე მორჩილების დამხმარია, ის ღვთის შიშის წინამძღვარია, გულის წყრომის ააღვირი, მრისხანების დამაცხრობელი, სიხარულის მომნიჭებელი, ქრისტეს მიმსგავსებულობა, ანგელოზებრივი თვისება, ეშმაკთა ბორკილი და ვნებათა საწინააღმდეგო იარაღი. გასაცვიფრებელი გამარტებაა სიმშვიდისა, ესე იგი მშვიდი ადამიანი როგორია? მორჩილების დამხმარე. ესე იგი გასაგებია, რომ სიმშვიდეს სიმდაბლე მოსდევს, სიმდაბლე უპირველეს ყოვლისა მორჩილებაში ვლინდება, მორჩილება ღვთის განგებულებისადმი, როცა ადამიანი არ წუწუნებს, მორჩილება მოძღვრისადმი, მორჩილება მშობლებისადმი, მორჩილება ყოველი ადამიანისადმი, მრევლის წევრისადმი, მეგობრისადმი, შვილისადმი, შვილიშვილისადმი, ყველასადმი მორჩილება, მაგრამ მორჩილება, როგორც ნებისმიერი სხვა სათნოება, უგუნურად თუ აღსრულდა, იგი ბოროტებად იქცევა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა არის მორჩილება. მაგრამ როდესაც ეს მორჩილება მომდინარეობს არა ფსიქოსომატური განწყობიდან, არამედ ჭეშმარიტი საღვთო სიმშვიდიდან და სიმდაბლიდან, როცა ქრისტე ჩვენში იმყოფება, მაშინ მორჩილებაც შესაბამისად ქრისტეს მიერი იქნება. ასე რომ სიმშვიდე დამხმარია მორჩილებისა, ასევე იგი ღვთის შიშის წინამძღვარია, იმიტომ რომ
tundat simitom, ravali mizezi ikneba rom, ghtis shishi es aris, pirveli rikshi ghtis dakarguis, ghmertan ertobis dakarguis shishi, da simshvide imdena imkhela bednierebas gangatsdenebs, ghmertan qopobisa, rom im simshvidis tsiaghidan gamosla arabita shemtkhovashi ar mogindeba, anu ghmerts datsildebi simshvides dakargavs, simshvide ertati qvelaze tqbili gantsdaa ghmertan qopobisa, imetoro zalyan dit komfortshi imqopeba adamiani, rotsa mshvidia. Da, araperi ar ashineps da ar ashpoteps. Gulisqromis aghviri bunebrivia. Gulisqroma anu mrisxaneba aris erteti tviseba chveni datsemuli bunebisa, romelis samtsuharot adamianis mimart ari kholme mimartuli. Adamiani im tsamsobobokrobas iqebs, rogorts ki mas sheekhebian chatulis ra ro es usamakhloba da es adamians zalyan angrebs, azianebs sulieratat da fizikuratat. Საერთოდ თუ ადამიანმა გარკვეულ წარმატებას მიაღწია სიმშვიდის სათნოებაში, და ეს აუცილებლად გამოვლინდება ასეთ რამეში, რომ აღმოაჩენ ერთხელაც, რომ რაღაცა კონკრეტული სიტუაცია შეიქმნება, როდესაც შენ წესით, ესე იგი იმ დროს, სხვა დროს უბრალოდ ამ სიტუაციაში საშინლად აღშფოთებოდი და მრისხანებას ჩავარდებოდი და აბობოქრდებოდი, და უცებ აღმოაჩენ, რომ ზუსტად ძგავ სიტუაციაში, სადაც ადრე ლამის ქვების როლას დაიწყებდი, არანაირი რეაქცია არ აქვს, და უცებ აღმოაჩენ, რომ ეს რეაქცია რო არ აქვს, არ აქვს გულგრილობის გამო კი არა, არამედ იმის გამო, რომ გულში რაღაც საოცარი ობიექტურად არსებული სიმშვიდე არსებობს, რომლის შესახებაც შენ მანამდე არ იცოდი, და მაშინ ხვდები, რომ შენში ღმერთია, და ამიტომ შენ არ აქვს ეს გულისხრომის გამოვლინების არანაირი სურვილი, არც შესაძლებლობაც კი თითქოს, მერე იგივე აგზელებს მრისხანების დამაცხრობელი, ეს დაახლოებით და იგივეა სიხარულის მომნიჭებელი, ბუნებრივია, რომ შენში ღმერთში მყოფობა აუცილებლად სიხარულს განიჭებს, იმიტომ რომ ერთ-ერთი ნიშანი, ერთ-ერთი გამოვლინება ნაყოფი ღმერთის ჩვენთან ყოფობისა აუცილებლად არის სიხარული, ქრისტეს მიმსგავსებულობა, და აი რაც არის ჩვენი მიზანი, ხო, ჩვენ ქრისტეს უნდა დავემსგავსოთ, და ადამიანს, რომელსაც ესე ვერ გამოიყვან წყობიდან არაგულგრილობის გამო და ვერ ჩააგდებ მრისხანებაში არაუსიყვარულობის გამო, სულ ერთი რო ამისთვის ყველაფერი, არამედ იმის გამო, რომ საღვთო მადლი აქვს თავის გულში, რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანი ქრისტეს ემსგავსება, ანგელოზებრივი თვისება, და მერე უკვე აგრძელებს უკვე ეშმაკთა ბორკილი და ვნებათა საწინააღმდეგო იარაღი, იმიტომ რომ ეშმაკი აუცილებლად მარცხდება იმ ადამიანთან, ვინც მშვიდია და მდაბალი, და ვნებები ასეთ ადამიანში ბუნებრივად ვერ ჩერდებიან, იმიტომ რომ მათთვის უბრალოდ ადგილი აღარ არის.